წყალტუბოს მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის თანამშრომლების ქველმოქმედებით 230-მა სოციალურად დაუცველმა ოჯახმა წინა სააღდგომო საჩუქრები მიიღო. ოჯახების შერჩევა მუნიციპალიტეტის გამგეობის, ჯანმრთელობის და სოციალურ საკითხთა სამსახურის მონაცემთა ბაზით განხორციელდა და მასში ის ადამიანები მოხვდნენ, რომლებიც სოციალური პროგრამებით არსარგებლობენ. ადგილობრივი თვითმმართველობის პირველმა პირებმა სოციალურად დაუცველ ოჯახებს საჩუქრები პირადად გადასცეს. Municipalitetis tanamshomlema, adgilobri tvirtmartvelobis tanamshomlema, sakrebulos tanamshomlebtan ertat iniciativa gamoichines da qola 230 qolaze upro gajirebul ojakhchvas municipalitetshi tsina saavtqobot gadases tsina saavtqobo nobati. Miukhedavad imisa ro chven sotsialur sferoshi bevri dakhmareba gvaqs gazerili. Aghdgomis dghesasavultan dakavshirebit ჩვენ გადავწყვიტეთ კიდევ უფრო შეჯიროებულ ოჯახებს დავხმარებოდეთ, რაც შევასრულეთ კიდევაც. მთავარია ადამიანებმა იგრძნონ, რომ არიან ერთად, მთავარია ადამიანებმა იგრძნონ თანადგომა. დააგვაფასა, მოვიდა სახლში, საჩუქრები მოგვიტანა, რომ ეს არასდროს სხვა გამგებელს ჩვენთვის არ გაუკეთებია და დიდ მადლობას უხდით მთლიანად მთელ გამგებელსაც და მთელ კოლექტივს მისას.